სუშების კოლექცია, სუში ფართი. რო გავაჩერო? არა, გავუშვი, რომელი ჯობია, აბა? გავუშვით ხას ნუ კიდე. შავებია ყველაზე კარგები. აი ნახე. შავებია ყველაზე. წითელი 6 ლარი, სტაბილზე 7, თეთრი 8. აი ნახე შავი. ეს ამის თეფში, ნახე ეს. ნახე შავი. შავი არც ერთი არ არის. აი ესაა. ხო, შავი 10 ლარი არის. ნახე რა ლამაზად გამოიყურება. მოიცა და თეთრი მოდის. თეთრი არის. 8 ლარი არის. და ლარიანიც გამოდის. სტაფილოსფერი. თეფშების მიხედვით არის. აი, ყველაზე იაფი არის წითელი. წითელი რა არის? აბა მოდის და ვნახოთ. და წყალი. როგორი კარგიცაა და ხარისხიანი იმის მიხედვით. სანდრო, გავუშვი ხელი. ესე იგი, აი სტაფილოსბერი 7 ლარი რები შეიცავს საყვარლობებს. სტაფილოსბერი 9 ლარიანი. არა, იესამნისბერი შავი არის ყველაზე ძვირიანი. და ყველაზე ლამაზია. ყველაზე. აი, ეს არის ყველაზე იაფიანი წითელი. ძალიან მარტო მარტო რო გამოვიყურებთ სულ. კაი. კარგი ჩვენს. აი, ტენ სუში, საყვარლობაა. ერთ დღეს სუში ფართი მოვაწყოთ. თუ ეხლა მოვაწყოთ. რა ეხლა? კაი, წავიდეთ მაშინ. რაც ორიგინალურია, მომეწონა. არ არის ორიგინალური, მიბაძის.